მოგესალმებით მეგობრებო, დღეს კიდე ერთი გაკვეთილი გვექნება ასინქრონულ ჯავასკრიპტთან მიმართებაში და რას გულისხმობს ახლა ეს, ან ჩვენ წინა გაკვეთილში გავიარეთ ფიგურად წოდებული პრომისები და დღეს გავივლით ეგრეთ წოდებულ async await syntax და გავიგებთ თუ როგორ მუშაობს მისი, როგორ მუშაობს, რაში გამოიყენება და ასე შემდეგ. მანამდე კი თუ პირველად ხარ შენ ამ არხზე, საერთოდ არაფერი არ იცი დეველოპმენტის შესახებ და გინდა რომ ამ სფეროში ფეხი გადადგა და ნაბიჯები გადადგა, ეს არხი სწორედ ამისთვის არის შექმნილი. შეგიძლია გამოიწეროთ ჩემი არხი, გადახვიდე ვიდეოს ქვემოთ მითითებულ ბმულებზე, valdu.com-ზე და დაიწყო ვებ დეველოპმენტის შესწავლა ჩვენთან ერთად. მოდი ახლა უკვე დავიწყოთ და უშუალოდ მაგალითებით განვიხილოთ რა როგორ მუშაობს და რანაირად შეიძლება ეს async await-ი გამოვიყენოთ, ხო? პირველ რიგში გავაკეთებ პრომის, ანუ ეს async await-ი მუშაობს აუცილებლად პრომისებთან ერთად და მოდი დავიწყოთ ჩვენი პრომისის აღწერა. მაგალითად let promise უდრიდეს, ანუ ესე დავარქვათ ამას, ეს იყოს data და ეს უდრიდეს ახალ promise რომელიც ეთანხმება ერთ callbacks, როგორც თქვით, resolve reject, ეს ანონიმური ფუნქცია, ორი პარამეტრი resolve reject და ახლა გავაკეთოთ უკვე ესეთი რაღაც. მოდი ავდგეთ და ესეთი რამე ვქნათ. აქ რაღაცა fake data გავაკეთოთ, მაგალითად const users და აქ იყოს შენახული რამდენიმე მომხმარებლის სახელი, მაგალითად ვალერი იყოს კოტე და იყოს გიგა. ეს უბრალოდ სიმულაცია რო გავაკეთოთ რაღაცისთვის, მაგისთვის მჭირდება, ანუ დაახლოებით როგორ უნდა იმუშაოს მე მონაცემთა ბაზიდან წამოსულა მონაცემება, მაგისთვის მჭირდება, რომ აი ხა მაგალითად მონაცემთა ბაზა გვიბრუნებს რაღაცა API-ის დახმარებით მონაცემებს მომხმარებლის შესახებ, რომელიც დაგვიბრუნებს ასე ვთქვათ მასივს, რომელშიც წერია მომხმარებლის სახელები. ამ შემთხვევაში სამი სახელი წერია: ვალერი, კოტე, გიგა. ახლა რა ხდება? ჩვენ ვიცით, რომ იმისთვის რომ ეს პრომისი დავაბრუნოთ, ანუ ამას, ამ პრომისს აქვს სამი state-ი, ერთი pending-ი, ანუ დაყოვნების state-ი, მეორე აქვს უკვე, როდესაც resolve-ი ხდება, ანუ როდესაც success-ით მთავრდება ეს ჩვენი პრომისი, ანუ როდესაც რაღაცა კოდი, რაღაცა ფუნქციონალი ისე შესრულდება, როგორც ჩვენ გვინდა რომ შესრულდეს, და მესამე state-ი აქვს reject-ი, ანუ ეგრეთ წოდებული შეცდომა, თუ რაღაცა მოხდა, რომ გავუშვათ ეს ჩვენი პრომისი, ან გავატანოთ ამ პრომის შეცდომის ტექსტი, მაგალითად დაფიქსირდა რაღაცა შეცდომა მონაცემთა ბაზაში, ან რაღაცა ასე შემდეგ. ეხლა მოდი პირველი ვარიანტი გავაკეთოთ, success-ზე ვისაუბროთ, ანუ როდესაც ჩვენი პრომისი დაბრუნებს resolve-ში, დაბრუნებს resolve-ს რაღაცა ტექსტს, ამ შემთხვევაში უკვე user-ების ბაზას, და ერთი if-ი ჩავსვათ, აქ ესეთი if მარტივად, if true იყოს ესეთი რაღაც resolve და ამ resolve-ს გადავცეთ უკვე ეს user-ების მასივი, აი ესე, და აქ დავაბრუნოთ და შემდეგ უკვე შემდეგისთვის, როდესაც სიმულაციას გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი პრომისი გავა შეცდომაზე, ან დარეჯექტდება, reject იყოს ესეთი რაღაც, უბრალოდ ტექსტი იყოს, string-ი, დაფიქსირდა შეცდომა. და ეხა მინდა ამაზე კიდე ვისაუბრო, ეს როგორ და რანაირად მუშაობს და ეს return-ი რა შრება ხოლმე, შეიძლება თქვენთვის ის იყოს გავგებარი იყოს. როდესაც ჩვენი ასე ვთქვათ კომპილატორი ფუნქციის, ანუ შემოვა აქ, აი ამ ხაზზე მოვა და ვეტყვით, რომ აი თუ ეს პირობა სრულდება, ანუ რა თქმა უნდა if block-ში შესრულდება ყველაფერი და ეს რო არ ეწეროს, return-ი რო არ ეწეროს და არ დააბრუნოთ ეს აი აქ, გააგრძელებს ეს ჩვენი ფუნქცია შესრულებას, ანუ reject-საც მიაკითხავს და ეცდება, რომ აი ამის დაბლა რაც არის შეასრულოს. ხოლო ეს return-ი ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ აი აქ ამის იქეთ უკვე არაფერი აღარ შესრულდება. აი აქ რო რაღაცები გვეწეროს, მაგალითად console.log
1 2 3, აი აქამდე ვაფშე აღარ მივა. საერთოდ არ შესრულდება ამის შემდეგი რაღაცები. ხო, ეს მოკლედ რა ვთქვათ. და ეხა ჩვენ როგორ ვისწავლეთ ამისი პრომისის მოსმენა, ხო, ანუ ასინქრონული ჯავასკრიპტის მოსმენა. პირველი იყო ესეთი რაღაც, რომ გვჭირდებოდა ეს data წერტილი when მეთოდში, მაგალითად result, ან მოდი ეს დავწეროთ, console წერტილი log და დავბეჭდოთ res, აი ესე და catch-ის შემთხვევაში ანალოგიურად console წერტილი log და r. ეხა რა ხდება აქ? ანუ გვაქვს ეგრეთ წოდებული chains ეძახიან ხოლმე, ანუ promise chains ეძახიან, აი ესეთ სინტაქს, რომ ესე წერტილი რაღაცა, ესე გადაებმევა რაღაცა, ჯაჭვს ეძახიან ხოლმე ამას, რა ქართულად ცოტა ისე ფერს. გონ პირველად მე წარმოვთქვი ეგ სიტყვა. და ეხა რა ხდება? როდესაც ჩვენი promise ამ შემთხვევაში data დაგვიბრუნებს, ანუ success, ანუ resolve, როდესაც მოხდება, აი ამ when მეთოდში მოვა ამ შემთხვევაში ეს users massive. ანუ აი აქ მოვა ეს users massive, ანუ რეალურად დაიბეჭდება ვალერი კოტე გიგა. მოდი გადავამოწმოთ node. დავინახეთ, რომ დაიბეჭდა ვალერი კოტე გიგა. მაგრამ რა ხდება ახლა? თუ მოხდა შეცდომა, ხო, ეს რაღაც გამეორებასავით არის წინა გაკვეთილის, ანუ იმიტომ რომ პრომისებზე არის გადამული async await და მოდი გადავიდეთ. თუ აქ იყოს false მაგალითად, ანუ აი ამ ბლოკში თუ არ შევა და reject-დება. ამ შემთხვევაში აი ეს ტექსტია, ანუ მოვა აქ error პარამეტრში. გადავამოწმოთ ესეც, დავინახეთ, რომ ამ შემთხვევაში დაფიქსირდეს შეცდომა. ეხლა რა ხდება? ანუ რეალურად ჩვენ შეგვიძლია ყოველთვის გამოვიყენოთ აი ესეთი ჩანაწერი async, ანუ promise-ებზე, ანუ აი ესეთი ჩანაწერი, მაგრამ ეს შესაძლებელია, რომ იყოს რაღაცა ძალიან გრძელი, ასე ვთქვათ, ჯაჭვი. და არის ამის კარგი ალტერნატივა უკვე async await და მოდი ახლა მაგაზე ვისაუბროთ. მოდი ამას ვთქვით, გავხდი. და ახლა გავაგრძელოთ მუშაობა. მოდი ახლა პირველ რიგში ავხსენოთ ჩვენი ფუნქცია, რომელიც დაგვიბეჭდავს აი ამ მომხმარებლებს. ვალერი კოტე გიგას, ანუ ამ მასივს დაგვიბეჭდავს. ამისთვის მოდი ფუნქციასაც დავარქვათ შესაბამის სახელი და ამ ფუნქციას ერქვას print users. ესეთი ფუნქცია იყოს. ეს იყოს ანონიმური ფუნქცია print users, ესეთი რაღაც const. ეს უდრიდეს ანონიმურ ფუნქციას. და აქ დაიბეჭდოს გვინდა ჩვენ აი ეს მონაცემები. ხა ამისთვის როგორი სინტაქსია? პირველ რიგში იმისთვის, რომ ჩვენ დაუბეჭდოთ ასინქრონული ჯავასკრიპტიდან პრომისი, ამ შემთხვევაში გვჭირდება ჩვენ ფუნქციას მივუთითოთ, რომ ეს კონკრეტული ფუნქცია არის ასინქრონული. ამისთვის არსებობს ესეთი keyword-ი async, აი ესეთი, რომელიც იწერება აი ასე ფუნქციის წინ async. და ეხლა რა ხდება? იმისთვის, რომ ჩვენ მივუწვდეთ აი ამას, ხო, არსებობს ესეთი რაღაც console.log. ხა, ვაკეთებ იმას, რომ დაუბეჭდომე აი ეს user-ები. Await, ანუ აქ უკვე ველოდებით ჩვენს ასინქრონულ ფუნქციაში რას? აი ამ data-ს resolve-ს. და დავინახოთ ახლა რა მოხდება. Clear. და დაუბეჭდოთ. ერთი წამით აქ რაღაცა არ მოხდა ისე როგორც მე მინდოდა. ეს იმიტომ არ მოხდა, რომ რეალურად მე ხა ეს ფუნქცია არ მაქვს გამოძახებული, არსა და აუცილებელია, რომ გამოვიძახოთ ეს ფუნქცია. მე გამოვიძახოთ და დავინახეთ, რომ ეს ჩვენი massive-ი, ამ შემთხვევაში users massive-ი, ვინაიდან promise-მა დაგვიბრუნა resolve-ში, დაიბეჭდა აქ. ეს ასევე ჩვენ შეგვიძლია რაღაცა ცვლადში შევინახოთ, მაგალითად const result უდრიდეს await data-ს და უბრალოდ დავბეჭდოთ აი ეს result-ი. აი ესე. წამით ის გავასუფთავოთ და ახლიდან გავუშვათ და იგივე შედეგი იქნება. უბრალოდ აი ეს async-ი და await-ი არ დაგვაუწყდეს. ანუ ახლა რა ხდება? იმისთვის, რომ ჩვენ გამოვიყენოთ ეს ასინქრონული ფუნქცია, აუცილებელია ჩვენს ფუნქციას წინ დავუწეროთ async keyword-ი
და შემდეგ უკვე აქ await-ში, ანუ await keyword-ის შემდეგ დავწეროთ უშუალოდ პრომისი, რომელი პრომისიც არის, ამ შემთხვევაში ეს არის data promise. და აი აქ, როდესაც ეს პრომისი დაასრულებს თავის ცხოვრების ციკლს, life cycles, ან წარმატებით დაბრუნდება, ან დარეჯექტდება, ანუ რომელიც შეცდომას ნიშნავს, მაგ შემთხვევაში აი ამ result ცვლადში მოგვივა ჩვენ users massive. აი ნახოთ კიდე ერთხელ. რო ეს მოვიდა რეალურად დაიბეჭდა. ეხლა რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ რაღაცა არ მოხდა კარგად, ანუ შეცდომაზე გავიდა, ანუ ეს კი არ დარეზოლდა, ხო, დარეჯექტდა. ამ შემთხვევაში ეს შევცვალოთ ისევ და გავუშვათ იგივენაირად. აბა ნახოთ რა იქნება. დავინახეთ, რომ აქ დაიბეჭდა შეცდომა. მაგის თავიდან ასარიდებლად, აი ამის თავიდან ასარიდებლად, არსებობს ეგრეთ წოდებული try catch ბლოკი. ხა მე ამას ესე წავშლი. და როგორი წერება? Try. აი ესე. ამ ბლოკში, try ბლოკში, მოდი ნახოთ ესე. Log result. Try ბლოკში ყველა ვარიანტი მოდის მხოლოდ და მხოლოდ success state-ი, ანუ success-ის მდგომარეობა, ანუ მაგში მოდის მხოლოდ და მხოლოდ ის მონაცემები, რომელიც დარეზოლდა პრომისის მიერ. ანუ როდესაც resolve-ში მოხდება რაღაც და აქ გადმოიცემა, მაგ შემთხვევაში დაიბეჭდება yes. ხოლო catch ბლოკში აიაქ დაიბეჭდება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, აი მაგალითად console.log და დაუბეჭდოთ მხოლოდ error-ი. ეს ცოტა დავაპატარაოთ, რომ ეს მთელი ბლოკი მინდა გამოჩდეს, აი ესე. შევინახოთ. და ეხლა რა ხდება? კიდე ერთხელ რო გავიმეოროთ try ბლოკში, აი ამ ბლოკში მოვა მხოლოდ და მხოლოდ დარეზოლვებული მონაცემები, ან რავი, რაც არ უნდა იყოს ამ resolve-ში, რასაც არ უნდა აბრუნებდეს ეს ჩვენი resolve-ი, დაიბეჭდება აი აქ, success-ის შემთხვევაში. ხოლო error-ის შემთხვევაში დაიბეჭდება catch block-ში, რომელსაც აქვს ერთი პარამეტრი, error პარამეტრი, და ამ შემთხვევაში, როდესაც დარეჯექტდება, როდესაც დარეჯექტდება ჩვენი პრომისი, აი ამ error პარამეტრში მოვა აი ამ reject-ზე გადაცემული ნიშნულობა. ამ შემთხვევაში დაფიქსირდა შეცდომა. მოდი ახლა გადავამოწმოთ. დავინახეთ, რომ იმუშავა ანალოგიურად, დაიბეჭდა, დაფიქსირდა შეცდომა და აქ თუ გადავაკეთებთ ამას truth, დავინახავთ, რომ დაიბეჭდა ვალერი კოტე გიგა. ანუ ჩვენი massive. ჩვენ ასინქრონული ფუნქციის დროს არასოდეს არ უნდა გვაუწყდეს მითითება ჩვენი კოდისთვის, რომ ეს ფუნქცია არის ასინქრონული, async keyword-ის დახმარებით. შემდეგ არასოდეს არ უნდა გამოგვრჩეს ეგრეთ წოდებული error handling-ი, ანუ შემდეგ უკვე თუ რაღაცა მონაცემებს პრომისში ველოდებით წარმატების შემთხვევას, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოს ისიც, რომ შეიძლება რაღაცა შეცდომა დააბრუნოს ჩვენმა პრომისმა, ამიტომ აუცილებელია async ფუნქციაში გამოვიყენოთ try catch ბლოკი. Try ბლოკის შემთხვევაში მოდის დარეზოლვებული მონაცემები, ამ შემთხვევაში users massive-ი. Catch-ის შემთხვევაში მოდის დარეჯექტებული მონაცემები, ამ შემთხვევაში ტექსტი დაფიქსირდა შეცდომა. ეს იყო დღევანდელი გაკვეთილი ამის შესახებ, იყო ამ ზოგადად ასინქრონული ჯავასკრიპტი როგორ მუშაობს, ანუ ასინქრონული ფუნქცია უფრო სწორად, უფრო დეტალური მაგალითები და დეტალური აღწერები იქნება უკვე შემდეგ გაკვეთილებში, ვინაიდან არ მინდა რომ ერთი გაკვეთილი ძალიან დიდი ხანი გაიწელოს და მინდა რომ უშუალოდ ასე ვთქვათ გასწავლოთ რაღაცა პატარ-პატარა მაგალითებიდან და პრაქტიკიდან და ეს თეორია არ მინდა რომ იყოს. შემდეგი გაკვეთილი უკვე შეიძლება უკვე fetch API-ზე გავაკეთოთ, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მონაცემებს წამოვიღებთ JSON-იდან, მაგალითად აი აქედან, რაღაცა JSON-დან აი აქედან წავიკითხავთ, აი ამას მოუსმენთ და გამოვსახავთ უკვე, ჯერ მოდი კონსოლში გამოვსახოთ და შემდეგ უკვე შეიძლება
რამე უფასო API-ს მიმართოთ, მაგალითად შესაძლებელია რომ ამ ინდის პროგნოზის პატარა საიტი ვითავაწყოთ, სადაც რამდენიმე ქალაქის დინამიურ მონაცემს დაუკავშირდებით fetch API-ს დახმარებით და ეს არის ასე ვთქვათ პრომისები და async await-ი იქნება უკვე ჩვენი განუყოფელი ნაწილი ამ არხზე, უკვე განუყოფელი ნაწილი, რომელიც დაგვეხმარება იმაში, რომ ასინქრონული ჯავასკრიპტი დავწეროთ, მონაცემთა ბაზას მოუსმინოთ და ასე ვთქვათ უკვე API ჩავრთოთ საქმეში და რაღაცა კონკრეტულ API endpoint-ებზე მოუსმინოთ რაღაც მონაცემებს და მაგის მიხედვით ავაწყოთ საიტი. არ ვიცი ხა სიმართლე გითხრათ, რამდენად კარგად აგიხსენეთ, იმედი მაქვს რომ გაიგეთ და იმედი მაქვს რომ კარგად გადმოვეცი რაც მის თქმაც მინდოდა. თუ რაღაცა ვერ გაიგეთ, აუცილებლად დაწერეთ Telegram-ის ჯგუფში, აუცილებლად დაწერეთ waldu.com-ზე ამ კონკრეტული გაკვეთილის კომენტარებში და მე ყველანაირად ვეცდები რომ დაგეხმაროთ, როდესაც თავისუფალი დრო მექნება. და ამით მოდი დავასრულოთ ამ ვიდეოზე საუბარი. თუ მოგწონს, რასაც ვაკეთებ, როგორც ხსნი ჩემი მეთოდი, შეგიძლია კომენტარებში დამწერო, შეგიძლია waldu.com-ზე დაწერო კომენტარებში. გამოიწერე არხი, გაუზიარე მეგობრებს და შემოუერთდი ჩვენ საზოგადოებას, რომელიც უკვე ყოველდღე დღითი დღე იზრდება. Telegram-ის ჯგუფზე მაქვს საუბარი და რა ვიცი, თუ მოგწონს, რასაც ვაკეთებ, როგორც ხსნი, შეგიძლია ასევე მხარი დაგუჭირო დონაციის საშუალებით, რომელიც ვიდეოს აღწერაშიც ამითითებული, ასევე waldu.com-ზეც ამითითებული და შემოუერთდე იმ მხარდამჭერების ჯგუფს, რომელიც უკვე ათეულს გაცდა საბედნიეროდ და რა ვიცი, ეგ მე დამეხმარება პრომეტი ვიდეოს გადაღებაში, უფრო მეტ მოტივაციას მაძლევს და შემდეგი მიზანი ჩვენი დონაციების არის კამერის უკეთესი ლინზა, რომელიც უკეთესად გადაიღებს და უკეთეს ვიდეოებს ჩავწერთ. ეხა დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე, დროებით.